Άρα σε ήταν που έπουλε η κόρο, τα σπίτια μου γελίες. Να έχω 30 βίτσινο, τα ουτσινο, πάρα μία. Άρα είσαι την κουλκού εμπίβατ. Καουσίτ. Μάσιν που ερώτησατς μαν μητ φραρόμ. Και χωρίς σαν γιαρότ μάτλομπα ουτχαρίμ γόγος. Κάτσατε, έτσι μουσικά, τσόιν αρταγουίδια, δεν με πήγε σου δίστα. Φορμούλας είσαι σέτος. Πάντζ λέξε, πάντζι να νούκα σώσο λένεις πάντζ σώουσι. Πάντζι ποέτε μύρο, πάντζ μουσικά ζέρα γασέψ και τούλο με χω, έτσι έγινε. Και προς το βιολίνο ρατό άρχιες. Πότε αέγαρι, χα? Βιολίνο ρατό άρχιες. Βιολίνο ούχτερα, σου, χωέλα, άσετ, πάντζ, πάντζ, άσετ. Sentimental. Άρης βιολίνο. Σεν μη τχάρι, εσκάμπα, ράτο, να γασέ Μάσιν που ερώτησατς μαν μητ φραρόμ. Και χωρίζευε σαν γιαρότ μάτλομπα ουτχαρίμ γόγος. Το μην γόγος μετκί. Αι χέλη τάρι ουτσεόμις νησιανή, ράκτσι. Α, τσα τσα, ω. Άρα, αι σε κάνκαλες, έσχο τζάν σου την ψάχιωμη. Έγινε βάψιο κοντά σου την ψάχιωμη. Μίσαρα σου την ψάχιωμη, σπέταρα σιρογίτα, αι σε αρή κατάτσελο. Εσέ ρωτσα μας. Εγώ, arts mi arbitri. Spetras magra. Amorisero meko kanis. Zalian magra. Zalian anusi, anusi da omale. Zalian magari psakhio. Radia da. Rogechaus. Aigo gamitaze vapshe arape. Aigo sari gatatsa. Vapshe arape ris saprtkhis. Sipr. Imes rakve saprtkhis nijan tsqali ro are. Vapshe. Aigo gamitaze magra suda dor magra nervio. Telefoni magra, telefoni gadavarchine. Ai ikit apetkebebis magesmit. Karaks gakhsni da shechamda sul. Ai ikit Я подкебабис магесмит. Магосшучон каракс. Подрос. Руца рагацис дамалва гинда. Ара, кацо. Мегоно реалурад расизамда. Торе хо чвен гонебо ро даумалео. Магрос каракс ар чам ратко. Спанаира дихет. Ман гуурот рамде генераса. Митфраром. Кехоцеви саджарот мадлоба утхарим гогос. Тун гогос метки. Ай жан магари гогороа. Parlamentში შიფშილობა დაიწყო. რაკას თქოდა? ხო, წარმოგიგენიაო, ვერ ვიხსენებ უკვე სახელებსა და ესე დაავიწყდა რამ სახელი? სახელი? ეს ვიჯორათეს, იმერ ყველაზე მაგარი ცელია ვაფშე. გალუსიანი. ია, პაჭილი ალაშა. ხმატარა გოგოთა თავაშობს. გააკეთა და ღი. ამდურეში ეს არის თონდები. რა ქვია მოდი, აუ ეს რა იდიოტია ჩემი. უღაძე. ორივე პრინციპი. Я потерялась. А как тебя зовут? Я не помню. Он сказал, что ты нравится, как это, а ман тирис. Эсет чуди тирили, ერთადერთი მაქვს ნანახი. Мишаში. Ара, ფილმში. А. რომელიც არის, ოღონ ძალით დადგმული, რომ чуди тирили იყოს. Ау რეჟისორს ჩანაფიქრია, რომ чуди тирили იყოს. Форс мажори არის ფილმი. და იმ ისე რა ქვია მაგ ფილმის ერთ-ერთ სცენაში პერსონაჟს მითითება მისცა რომ Ugly Cry რაც არის YouTube-ზე როგორც Ugly Cry და ერთ ძალიან ცნობილი ვიდეო იყო მაგ დროს შავგანერი კაცი რო ძალიან მოულოდნელად უსებ ძალიან სასწილ ტირილს იწყებს გაგნებ ხი? ხო და ეგ მითითება მისცა სახიოს რომ აი ესე სასწილო დიტირეო რა Ugly Cry ეგრე ტირის გვარამი აქ აი კიდე ტილი გვაქვს მოიცა გაუშვა. ღირსება ქვია. მე ძეთუ არ ჩართო ჯერ. გრიგოლია როგორია? ვისი ღირსება ქვიაო? ჰა? ვისი ღირსება ქვიაო? არის ვესლის ნაიმსის ღირსება, რა ვიცი. რატო გამახსენდა ხა ვესლის ნაიმს? გაუშვით. გაუშვით. აი ჩართო. ა შეიცვალა ბიჭო ტაქტი იმისთვის გამოვიდა ხოლმე. Стилов რომ იმაზე უკეთ გამოვიყვანო მდგომარეობა ვიდრე არის. რა მაქვინი არის ეს რა სუთა რა. მაგრამ დღეს აუ ეს ამასთან მუშაობა რა პრობლემა. მისი ფიზიკური მდგომარეობაში მესმის რომ არის მის მაგრამ ვებსაუბრო ძალიან ხმა მაგრამ მაშინ უკვე როდესაც მან მიწვის რა მაგარი კე ხოცები სანჯაროთ მადლობა უთხარი გოგოს. საქართველოს პატრიარქს ვთხოვ, როგორც მისი მრევლი. შევხვდეს პირადად და მე მას მინდა დაველაპარაკო პირადად და მოვისმინო მისგან პასუხი, რა უნდა უთხრა მის მრევლს, მიხეილ სააკაშვილს. რისი იმედი უნდა ჰქონდეს მას მისი სამწყსოს მეტაურისგან. ეს ძალიან იმედის მომცემია, სხვათა შორის, აი ეს რომ გამოდის ეს ერთ-ერთი ლიდერი. თავის სექტას, მაგარი ვაჟკაცობის და
დუხის მიცემის ამბავი აქვს. ეხა უყურე. მაგარ პოპულიზმში გადავა. ეს ძალიან მაგარი ნაგლია. საპატრიარქოზე იძახის, რომ ბნელი მასა არისო, საპატრიარქო და მე პატრიარქის მოსაყდრეზე ამბობ. პატრიარქის მოსაყდრეზე რო არის პუტინის აგენტი და უბრალოდ და შეიძლება რა, რა თქმა უნდა. და პატრიარქზე ამბობს, რომ შენი მრევლი კონკრეტული ინსტიტუციები შეიძლება არ მოგწონდეს აკრიტიკებდეს, მაგრამ როცა იმიტომ რომ ვიღაცამ და კონკრეტულად ამ შემთხვევაში პატრიარქის მოსახტრემ ნიშაზე გააკეთა კომენტარი თუ ირიბი მინიშნება თუ რა არ ვიცი თავის მოხსენებაში, ამან მე აგენტი და ისინი ეძახარა მანქურთი და მანქურთი და ლანძღვა და ხა უცბად სად მეორეჯერ არის უკვე თხოვნა რომ შეეწყვიტა ეს მიშა ის ეს რაპასუხსით ხო მე ეკლესიურ მიშაზე სულ მეცინება ხოლმე იმით და ეკლესიურ გვარამია მე არ ვცდილობ რომ მაგ ხრივ გავაშავო ვაფშე არა პროსტა მართლა მეცინე მე რომ მიშა აბარა მართლა ეგ არის რა თორე შეიძლება არ ვიცი რა ვიცი მაგრამ მაგას დავინახავ მაგრამ გაუშვათ რა კიდე რაღაცები გაუშვათ ეს ის შემთხვევა არ არის, როდესაც ქართველები კირილია ვერ გაუშვით რა, გაუშვით. ეს ის შემთხვევა არ არის, რა კირილია, როგორც რა უნდა გაუშვათ ვიდიდე. გაუშვით. დაველაპარაკო პირადად და მოვისმინო მისგან პასუხი, რა უნდა უთხრა მის მრევლს, მიხეილ სააკაშვილს. რის იმედი უნდა ქონდეს მას მისი სამწყსოს მეტაურისგან? ეს ის შემთხვევა არ არის, როდესაც ქართველებს რომლებსაც ძალიან უყვართ გლოვა და მიცვალებულები, მივცემთ გლოვის შესაძლებლობას. არა! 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 მადლობა ლატას პოდიში რომ ეს ამბავი თქვი მიშასთან ეს ხადახან მე უცებ რო წარაკუობას შეეშვება და კაცობს რო კაცობს ეს ჩმო ესა. კაცობს გაიგე? არა! უფრო ერთ კაცს რაღაც დრამა ქვირობს. არა! წამოიყვირა. ატომი არა. უმბარა არა. მარე გააკეთებენ პერფორმერ, პერფორმანს ეგ და მაგის ვაშკაცები რომ გამოვიდნენ და რო თქვა და ნაუ, ნაუ. რაღაც გვარი რაღაცა ამერიკულ ფილმებში პერფორმანსები ისეთი რა. აუ ამათი უნიჭო დედავატი როგორ არ დაიღალნენ. ღმერთო შენი სახელის ჭირიმე. გეხვეწები რა. არ მოკლა ის кай შეჭავს რაღაცას. რასაც ჭავს წელი ცხოვრება, იმას შეჭავს ახლა რა თქმა უნდა და ვიცი რაღაცები, იმიტომ რომ ეს ჩვენი თავრობის წევრები თხოვენ, ეაჯებიან ლამის სააკაშვილს, რომ უფრება მისცეს გაასაჯაროს იმ მედიკამენტების და იმ სითხეების სია, რასაც იღებს. ადრე თუ გიახო გასაჯაროდება, ხო გავა ეს 60 დღე და ეგ ჩემისა ხო მაინც გზნებარე წერილებს მოიწეს და ყველა ხო მიხვდება რომ არ ყდება ეგ არა. ხო და არ დაიღალდი, არ დაიღალ ეს ბიჭო მიშისტევო, არ და თქვენ ჯინი აი ბისნავატია რომ ბესი, ბესი აი ძალიან მაგარი და დოსტოევსკი ძალიან მაგარი კაცია. ბესი რო არის აი რაღაც ეშმაკნი არის, რაღაცა ისა აქვს რა ენერგია. სულა დესტრუქციული რომ ჩვენ უნდა მოვიდეთ მაინც რა. ხო, იმიტომ რომ მე მგონია რომ რაღაცა მარგინალური ჯგუფია თვითონ კულტურულად. კულტურულად ნაციონალურ მოძრაობა თავის თავში რაც გულისხმობს, არ ვიცი, ბევრ ამეს რა, რაღაცა დასავლური ლიბერალური ცოდნის ყველაზე არასწორ გაგებას, არასწორ გადმოტანას ჩვენთან. და დაპირისპირებას მთლიანად დაქაურ სოციოკულტურულ, ანუ მეინსტრიმთან თუ ასე შემდეგ და ერთადერთი რისთვისაც ჭირდებათ ეს ძალაუფლება არის ის, რომ გადარჩნენ რა, არის ის, რომ ძალაუფლებით გადარჩებიან ისინი რა, მხოლოდ და მხოლოდ ეს იქნება რა ალბათ, მაგრამ ეხა რა არის ხო, რა ვიცი, მე ეს ალბათ იმედია პერფორმანსია და მართლა არტირის. არა რა ტირის ხო არა ხათ შორის მე არ გამიკვირდება რომ ისე შევიდნენ როლებში ისე გაიტაცოს ამ დრამა ქვირობამ რომ მართლა ატირდეს რა პრობლემა უბრალოდ ეხლა არ არის ეს მართლა ტირილი კაცო ხო თქვენ ნუ გამაგიჟეთ და რატო ტირის რატო გონია რომ ტირილით გაამხნევებს სექტას გაამხნევებს არა დაამძიმებს სიტუაციას აა შეიძლება რომ აი მიშა ისე დღეშია რომ მე ცრემლებს ვეღარ ვიკავებ მე ისეთ სურათით ამხვდა იქ რომ შევედი ცრემს ვერ ვიკავებ ხა იმის გახსენებისას. თქვენით რამხელა ტრაგედია ტრიალებს, ხალხო, გამოფხიზლდით. მიშა კოს დასატირებელი.